მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენ წინაშია, როგორც ხვდებით უკვე. ათო ჯერ ვერ ხვდებით, ხო? სალვადორ დალის ტარო. ვინც არიცით, სალვადორ დალის ტარო. ძალიან საინტერესო, ძალიან მაგიური, ძალიან ინფორმატიული. ძალიან საინტერესო. Da, თქვენთვის გაიშლება ეს ტარო, ასე თემაზე. Გავიგოთ, რას ფიქრობს შეყვარებული, ხო? Გავიგოთ, მოდით. Რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის, რას თქვენ არიცით და ამ დროს ტარონ იცის. Ნახოთ. Რას ფიქრობს შეყვარებული თქვენზე? Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. Ტარო გაიშლება თქვენთვის ხუთ პოზიციად. Დავიწყოთ. Პირველი. Რაზე ფიქრობს ახლა? Რაზე ფიქრობს ახლა? მეორე. Რა აქვს გულში? მესამე. Რაზე დარდობს? მეოთხე. Რა სურს? მეხუთე. Რა აქვს გეგმაში? Საინტერესოა, რა აქვს გეგმაში, როგორ აპირებს ამ ურთიერთობის გაგრძელებას? Მისი ნაბიჯები, მისი ჩანაფიქრი, უნდი ხართ თუ არა, როგორ აპირებს ურთიერთობის გაგრძელებას, საერთოდ სერიოზულად მოიაზრებს თუ არა ამ ურთიერთობას და ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც აინტერესებს ამ ურთიერთობის დალაგების პერსპექტივა და ნერვიულობთ. Ნახოთ. Პირველი. Რაზე ფიქრობს ახლა? Რაზე ფიქრობს ახლა? ახლა ფიქრობს, რაზე იცით? Როგორ შეგწუდეთ? Როგორ მოგწუდეთ? აი ამაზე ფიქრობს. ნაბიჯის გადმოდგმა უნდა, მაგრამ თქვენ გელოდებათ. თითქოს ავადმყოფურად არის აი ამ სიტუაციის მიმართ. ვერ დაგიმორჩილათ. Ვერ დაგიმორჩილათ. Მისი მცდელობა იყო ძალიან დიდი, მაგრამ ვერა და ვერ დაგიმორჩილათ. Რატომ? Იმიტომ რომ ძლიერი პიროვნება ხართ და ეს ძალიან კარგია. თქვენი გამარჯვება ჩანს, შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობაზე ტრიუმფალური სვლა. თქვენი. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. Ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი თავისი ფიქრებით, თავისი მენტალური ფიქრებით, ექსტრასენსორული ფიქრებით, შეიძლება ითქვას ძირს უთხრის თქვენს წარმატებას. Გიფიქრიათ ამაზე? Რაც ამ პიროვნებასთან დაიწყეთ ურთიერთობა, მას მერე დაგეწყოთ თუ არა პრობლემები საქმიანობაში. აბა გაიხსენეთ. აი ეს პიროვნება ძალიან ისეთ ენერგიებს ფლობს, რომ ძალიან მოქმედებს თქვენს წარმატებაზე. თუ დაუშვათ, არასარგებლებთ ამ ადამიანს, ეს პიროვნება ძალიან ცუდად იმოქმედებს თქვენს წარმატებაზე. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი ამ პიროვნებაზე. შევეკითხოთ აი ამ პიროვნებას. Როგორ რას აპირებს საერთოდ? აი რას აპირებს ეს პიროვნება, ვნახოთ. Რას აპირებს? ერთი მიზანი ამოძრავებს ამ პიროვნებას, რომ დაგიბრუნდეთ. Ისევ შემოაღწიოს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს. Აი ნახეთ, პიროვნებას ძალიან უნდიხართ. Ფიზიკურად, ფიზიკურად უნდიხართ, აი ძალიან, ძალიან ენატრებით. მაგრამ ძალიან პატივმოყვარეც არის. Უსაზღვროდ პატივმოყვარე. Არ უნდა თავის დამცირება, არ უნდა დამორჩილება, აი რაღაცა ესეთი. Მეორე შეკითხვა რა არის? Რა აქვს გულში? Ნახოთ რა აქვს გულში. Რა აქვს გულში? თქვენ გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი ზეციური მფარველი ძალები და რაც არ უნდა კონდეს გულში და არა მარტო მას, საერთოდ სხვებსაც. გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზები. Აი ნახეთ როგორი სუფთა ხართ. როგორი სუფთა პიროვნება ხართ თქვენ. თქვენ გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი, მადლობა უნდა უთხრათ მას. მესამე. Რაზე დარდობს? Ნახოთ ერთი რაზე დარდობს.
Raze dardobs. Raze dardobs, kvenze dardobs, nahet. Titkos ai es urtiertoba rom tavrdeba savit. Titkos pikrobs ro ai tavrdeba da morcha, rodis khav nakhav, verasodes ver nakhav, dasruda morcha. Da esva tsertili da sishemek. Შემთხვევით ეს პიროვნება ხომ არ არის ალკოჰოლზე დამოკიდებული ან მოსაწევზე. Იმიტომ რომ რაღაცნაირად სისუსტე ჩანს მისკენ. Სისუსტე. Თქვენ გამარჯვებული ხართ ამ პიროვნებაზე, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ თავი დააღწიეთ. Ну რაღაცა პერიოდი, არ ვიცი, მე ხო სულ ფიქრობთ გასვლას მისი ცხოვრებიდან თუ დროებით ფიქრობთ გასვლას, მაგრამ რაღაცას ცდილობთ, იცით, ამ ადამიანთან დაკავშირებით. Თითქოს გინდათ რომ გამოსწორდეს. Ai ragat ese. Am pirovnebas unda ese. Tavhedurat shemoajras da shemovides tkven tskhovrebashi, magram tkven am pirovnebisgan droebit ai distantsia gakvt gesmit am pirovnebasdan da tsdilobt rom ragatsnerat ragats mimartulebit gamosordes. Vnakhot erti ra aks gamosastsorebuli am pirovnebas rogor chans misi mentaluri mdgomareoba. Ra aks gamosastsorebeli. Ki batono. Ნახეთ, თქვენ ჩახარდაი ასეთ დისტანციურად ამ პიროვნებასთან. Პიროვნებას უყარხართ, თქვენ წარმოიდგინეთ, მე არ ვიცი ახლა ის როგორ ეძახის ამას, ამ გზნობას, რა გზნობაა ეს, ტოლვა, ხორციელი ტოლვა, გული და სული სიყვარულია თუ მოკლედ ვერ ერკვევა, ვერ ერკვევა ეს რა გზნობაა, როგორი სიყვარულია. Მე ვფიქრობ, რომ უფრო ტოლვაა. Ხორციელი ტოლვა. Nu, თავისებურად მიჩვეულიც არის თქვენთან, ესეც არ არის გამორიცხული. Მეოთხე, ნახოთ რა სურს ამ ადამიანს. Რა სურს? Ამ ადამიანს სურს კეთილდღეობა, რომელიც ჰქონდა თქვენთან. Ფინანსური სიძლიერე, რომელიც ჰქონდა თქვენთან. თქვენთან დაშორებით ამ პიროვნებას მოაკლდა ყველაფერი. თავშესაფარიც, ფინანსებიც, კეთილდღეობაც. Მოფერებაც, ყველანაირი სიკეთეები. Თქვენთან იყო ძლიერი, თქვენთან გრძნობდა თავს ძლიერ, მაგრამ სანამ იყო თქვენთან, იმდენად არ ეგონა თქვენგან აი სიმკაცრეები, როგორც მოიქეცით, რომ ეხლა ფიქრობს, რომ წააგო, ფაქტიურად წააგო ეს თამაში. Ნახოთ. Ეს ადამიანი. Ეს ადამიანი, ნახეთ. Ეს ადამიანი თავიდან ძალიან კარგი იყო. Მერე და მერე თითქოს აი როიტყვენ ბოლო მოეღო. Მერე და მერე. Ნახოთ კიდევ. Კი ბატონო, ხუთიანის კვერთხები ჩანს. Ეს არის შეურიგებელი. Ეს არის შეურიგებელი წინააღმდეგობა. Ეს არის შეურიგებელი წინააღმდეგობა, სადაც ორი ადამიანის ორი ადამიანი ვერ თანხდება. Აი ეს არის. Ორი ადამიანი ვერ თანხდება და დაძაბულია სიტუაცია. Მოკლედ თავისუფლად ვერ გრძნობს ვერც ერთი თავს. Გესმით, ხო? Რამდენიმე მიმართულება ჩანს აქ. Ხო, თითქოს მამაკაცი რაღაცნაირად როგორც ყოყლოჩინა მამალი, რაღაც აი ისე ისე უჭირავს თავი, რომ თითქოს მართალია და მორჩა. Მას არ აინტერესებს მოწინააღმდეგის ფიქრები, მას არ აინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ, თქვენ რა გინდა, თქვენ რა გსურთ. Აქ ჩანს უფრო ცალმხრივად, მამრობითი სქესის თითქოს აი ესეთი უპირატესობა, მაგრამ ეს მისი წარმოდგენით. მისი წარმოდგენით, რომ ის არის გამარჯვებული აი აქ ამ კამათში. Ას არ აინტერესებს თქვენი ინტერესი, თქვენ რას ფიქრობთ. Მეხუთე. Რა აქვს გეგმაში? Რა აქვს გეგმაში? Აი ნახეთ, შეხედეთ. Რა აქვს გეგმაში? Ეს ადამიანი შეპყრობილია დემონით. Დემონი ეს არის სისუსტე. Ამიტომ შეგეკითხეთ წეღან, რა აქვს ამ ადამიანს აი სისუსტე? Ტოტალიზატორს თამაშობს? Სასმელზია დამოკიდებული, მოსაწევზია დამოკიდებული, ნარკოტიკზია დამოკიდებული, ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს, ფსიქოტროპულებს ვავს. Რაღაცა სისუსტე აქვს. Სისუსტე. Აქ ჩანს ენერგეტიკული ქანქარები, როგორ
როგორ მიაქანებენ ამ ადამიანს თავიანთ გზაზე. Და ვისაც ამ პიროვნებასთან აქვს დაუშვათ მჭიდრო ურთიერთობა, ისიც შეიძლება გადაჩეხოს. Ისიც. Ამიტომ არ ვიცი რა. Ყველა ფრთხილად უნდა იყოს ასეთ ადამიანთან, იმიტომ რომ ეს ადამიანი თვითონაც იღუპება. Და ყველა დანარჩენი, ვინც ამის გზას გაყვება. Ხო, ასეთი სიტუაცია და მოკლედ ახლა შევეკითხოთ თქვენი მომავალი, რაზე როგორ საუბრობთ, გავიგოთ რას ფიქრობ შეყვარებული. Კი ბატონო, გავიგეთ ახლა რასაც ფიქრობს შეყვარებული და როგორ ხედავს თქვენს მომავალს, აი ამ ორი ადამიანის მომავალს, თქვენი და მისი. Თქვენი და მისი. Ნახეთ ახლა თქვენ როგორ ხედავთ აქ სალვადორ დალის არ როგორ ხედავთ თქვენ. Სად არის? Აი თქვენ ხართ აი ეს სილუეტი, ეს ქალბატონი, რომელიც ისე შორს იჭერთ თავს, ხოლო თქვენი პარტნიორი არის ეს, რომელსაც უნდა თქვენთან დაახლოება და ისევ დაბრუნება ამ ურთიერთობაში. Აი ეს თქვენი პარტნიორი არის ეს დემონი. გესმით? ეს არის სუსტი ნებისყოფის ადამიანი, რომელიც არის დამორჩილებული რაღაც მანკიერი, რაღაც სისუსტეებით. Აი კიდევ აქაც ჩანს თითქოს ალკოჰოლიკი. Ალკოჰოლიზმით დაავადებული ან ნარკომანი, რომელიც ვერც კი დგება ზის ძირს და ხელი აქვს გაწვდილი თქვენკენ და თითქოს მიშველე, ნუ რაღაც აი ისეთი მიშველე. Იგი ფიქრობს უკვე, რომ დაიმსხვრა მორჩა ეს ურთიერთობა, არაფერი აღარ ეშველება, მაგრამ აქვს ამ ადამიანს პერსპექტივა, სანამ ცოცხალია, საერთოდ სანამ ცოცხლები ვართ ჩვენ, გვაქვს საშუალება რომ გამოვსწორდეთ და სწორგზაზე დავდგეთ და ნორმალურად ვიყოთ. მაგრამ ნუ როცა ადამიანს ნებისყოფა არ აქვს, მას შეიძლება დახმარება. აი ესე, შეიძლება ამ დახმარება მას არ გაჭრას. მოკლედ ასეთი სიტუაციაა. მას აქვს პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა დადგეს ისევ ფეხზე. Თუ მოინდომებს, რა თქმა უნდა, თუ არ მოინდომებს და მაშინ იქნება ესეც აქცეული და როგორც ეს არის თვითონ აი ესეთი. Ese chance. Tkveni survili, ekhla ma interesobs me tkveni survili, ramdenat aris rom dagibrundet es pirovneba. Saintereso, kho? Tkveni survili rom dagibrundet es pirovneba, nakhot erti. Tkveni survili rom dagibrundet es pirovneba. Tkven bedniri iknebodit rom dabrundes es pirovneba iseti, rogoris tkventvis misagebi ikneba. Magram dabrundeba ki? Ამას დრო გაჩვენებთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ და იყავით თავიდან ბოლომდე ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირიყოთ 599577343, ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. აი ასე იგება ტარო ჩვენ შორის. ჩაუთქვამთ თემას, საკითხს, მე ამოვიღებ არკანებს. დავუსვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. აი ესე. ასე იქნება პერსონალურად ტაროს გაშლა. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.